ეროვნულ ბიბლიოთეკაში ჟურნალ ვიჟენ მარიგოლდის პრეზენტაცია გაიმართა. ორენოვანი ჟურნალის წარდგენაზე მარიგოლდის კოლექცია სახელწოდებით „ქალი მეთვრამეტე საუკუნიდან ოცდამეერთე საუკუნემდე“ გამოიფინა. აქ წარმოჩინებულია ნიჭიერი ადამიანები, ჩვენ ეს დავისახეთ მიზნად. იგი განკუთვნილია, რომ საქართველოს რამოდენიმე ქვეყანაში გავრცელდეს და გაეცნონ საქართველოს მის ნიჭიერ ადამიანებს. აქვე დათმობილი აქვს როგორც უკვე დამსახურებულებს, ასევე ახალგაზრდებს, რომლებიც ჯერ კიდევ სტუდენტები არიან. Marigold Vision-ი პირველად არის, ეს არის პირველი ნომერი, ორენოვანი, გავრცელდება 5 ქვეყანაში და მოიცავს კულტურას, მეცნიერებას, მედიცინას, პოეზიას, წერულ ყველაფერს. ანუ ყველა სეგმენტისთვის იქნება ეს ჟურნალი. ძალიან მომეწონა, ძალიან ახალია ჩემთვის ეს, ასე ვთქვათ, ეს პოზიორობა, იმიტომ რომ პიანისტი ვარ და ამიტომ ესეთი რაღაცა არასოდეს არ გამიგეთ, მაგრამ როცა მარიგოლდმა შემომთავაზა და ეს პროექტი ძალიან ესეთი მეჩვენა რაღაც კრეატიული და საინტერესო და მე ფოტოები იყო, არა ჩვეულებრივი ფოტოგრაფები იყავთ.